უნების უფლების განხორციელება. კონკურსი კულტურის სამინისტროს Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. ხვალ დილის 12 საათიდან 5 საათამდე სამინისტროს გვერდზე დაიდება კომპოზიცია. ეს იქნება ჯაზ კომპოზიცია. ქსელის მომხმარებლებმა უნდა დაასახელონ სიმღერის შემსრულებელი და ავტორი. კომპოზიციაზე ყველაზე სწორი პასუხის ავტორს 2012 წლის ჯაზ ფესტივალის სრული პაკეტი გადაეცემა, რომელიც ჯაზ ფესტივალის კონცერტებისა და ასევე ჯეიმს ეიშენების ორ ბილეთს და სასტუმროს მოსაწვევს მოიცავს. გამარჯვებისათვის საკმარისია, რომ Facebook-ის მომხმარებლებმა უბრალოდ დაალაიქონ კულტურის სამინისტროს გვერდი და გამოიცნონ ყველაზე მეტი კომპოზიცია. წელს კონკურსი უკვე მეორედ ტარდება. შარშანდელი გათამაშების შედეგად ჯაზ ფესტივალის სრული პაკეტი წელს ორ გამარჯვებულს გადაეცა. მიზანი ამისა, რა თქმა უნდა, არის ხელოვნების არტის პოპულარიზაცია, კერძოდ ჯაზის და მუსიკის პოპულარიზაცია, იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა ეს უნიკალური ჟანრი შეიყვარონ, ჟანრი, რომელშიც ქართველებს ნამდვილად აქვთ პოტენციალი, მომავალი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე რამდენიმე ძალიან სერიოზული ახალგაზრდა გვყავს მსოფლიო დონის მუსიკოსობისთვის, ასე ვთქვათ, მომზადებული. ყველას ურჩევთ, ხვალ 12 საათიდან 5 საათამდე მიიღონ ამ ვიქტორინაში მონაწილეობა Facebook-ზე და მოიგონ დაუვიწყარი მომავალი ჯაზ ფესტივალის მთლიანი პაკეტი.